სულ მალე სურამში საკურორტო სეზონი გაიხსნება, თუმცა დაბა საკურორტო სეზონისთვის მზად არ არის. მოსაწესრიგებელია გზები და ინფრასტრუქტურა. როგორც ადგილობრივი მოსახლეობა ჩვენთან საუბარში აცხადებს, იმის გამო რომ კურორტზე მთელი რიგი პრობლემებია დამსვენებლების ნაკლებობას განიცდიან. არა ვარ მზათა, იმიტომ არ დამიგეს ასფალტი რომ რატო ვიყავი ოცნებაში. აქეთ გააკეთეს ჯერები, იქითკენ დამიტოვეს. როწვიმს წყალი შემომდის სეზონში. დაჩინი კი რომ მოვა იმასა, სისუფთავე უნდა და მე წყალს და ტალახში როგორ გავაწყო სისუფთავე. არ მაქცევენ ყურადღებას. რამჯერ მივედი იმასთან რა ქვია, ლომიძია თუ რაღაცა და ყურადღება არ მომაქცია. სეზონი ჩვენთვის არ არის. დამსვენებლების რიცხვზე თუ აისახება. აუცილებლად. ეხლა დამსვენებელი იმას რო დაინახავს რომ ტვერში და ნაგავში ვინ გაგიჩერდება? იმას სისუფთავე უნდა, შენიჭირიმე უნდა, შენგენდაცვალე უნდა და სიწყნარე უნდა. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა ზინდისის დასახლებაშია, სადაც გასულ წელს საკანალიზაციო სისტემა გაიყვანეს, რის გამოც დაზიანდა გზის საფარი. ადგილობრივები აღნიშნულ დასახლებაში სასმელი წყლის პრობლემაზეც საუბრობენ. ალი არა გვაქვს და ასფალტი არის ისე დაზიანებული, რომ ტვერითში ვიხჩობით. დანარჩენი არაფერი, წყალი და გზა. გაუბედურებულია, სულ ყველაფერი გაუბედურებულია. ერთი კანალიზაცია გაგვიკეთეს, სამაგეროთ სულ გზები სულ გადანგრეულია. ხო, წყალი არა გვაქვს, წყლის ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ. ის რომ სურამი დამსვენებლების დასახვედრად მზად არა, ამას სურამის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულიც ადასტურებს. ვანო გელაშვილის თქმით, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მოვაწესრიგოთ ინფრასტრუქტურა. მოგეცენებათ, სურამში ცოტა ადრე დაიწყო სეზონი და ამ ეტაპზე მზად არ არის. მაგრამ ყველანაირად ვცდილობთ, რომ ინფრასტრუქტურა გავალამაზოთ, რომ სურამში სურამი მზად იყოს დამსვენებლისთვის. თვალსაჩინოების მხრიდანაც და აერზე ლაპარაკის დემპია. რაც შეეხება გზის პრობლემა, მან მოხდა, რომ კანალიზაციამ გაიარა, წყალკანალმა გაიარა და დააზიანა მიწის ზედასაფარი და მაგათ უწერიათ რომ უნდა გააკეთონ. დახვდება თუ არა სურამის ინფრასტრუქტურა დამსვენებელს მოწესრიგებული, ამას დრო გვიჩვენებს.